საღამოშიდობის ეს არის ქრონიკა რვაზე, ერთად შევაჯამოთ დღისა და კვირის მთავარი თემები გამოშვებაში თქვენ ნახავთ. 10 მაისი გლოვის დღეა. ეს არის ტრაგედია, რომელიც არის შედეგი მიმდინარე ოკუპაციის. აუცილებელია გაძლიერდეს თანამშრომლობა და კონფლიქტის მოგვარებაზე მიმართული ძალისხმევა. როგორია საქართველოს ანტისაოკუპაციო პოლიტიკა? ნიკოლა სამხარაძე, სტუმრად ქრონიკაში. ლიდერებისგან მიტოვებული ევროპული საქართველო. პარტია საჭიროებს ფუნდამენტურ სიახლეებსა და რეფორმებს. წუხვარ, მაგრამ გზა, რომელიც ახლა პარტიამ აირჩია, უფრო წარსულში სვლას გავს, ვიდრე მომავლისკენ. მე მიმაჩნია ეს სამწუხაროდ მცდარ გადაწყვეტილებად მათი მხრიდან. როგორ იქნება ძველი სახეებით განახლებული ოპოზიციური პარტიის სტრატეგია? Pandemia და მესამე ტალღის საფრთხე. დღევანდელი მდგომარეობა ნამდვილად არ იძლევა იმის საფუძველს, რომ ჩვენ არსებული შეზღუდვები, მათ შორის კომენდანტის საათი შევამსუბუქოთ. რა ვიცით და რა არა ვაქცინაციაზე? დავით გადელია, სტუმრად ქრონიკაში. დღეს გლოვის დღეა, ქვეყანა 7 აპრილს ტრაგიკულად დაღუპულ საქართველოს მოქალაქეებს გლოვებს ქვეყნის მთელ ტერიტორიაზე სახელმწიფო დროშები დაშვებულია, განკარგულებას ხელი პრემიერ-მინისტრმა მოაწერა. მომავალ კვირას საქართველოს ევროპის საბჭოს მინისტრთა კომიტეტის მოადგილეების ფარგლებში ასევე უთოს მუდმივ მოქმედი საბჭოს ფორმატშიც ოკუპირებული ტერიტორიების საკითხს დააყენებს. როგორც ოფიციალური პირები აცხადებენ, თბილისის საერთაშორისო თანამეგობრობას კიდევ ერთხელ შეახსენებს, რომ ოკუპაციის უსამართლობას ადამიანები ეწირებიან. განსაკუთრებით მტკივნეულია ის მომენტი, რომ არ შეგიძლია ადამიანურ ღირსეულ პირობებში დაიტირო ეს ადამიანები. ისევ ტრაგედია და ისევ რუსულ რეჟიმ შეწირული ადამიანების სასტიკი პოლიტიკა, რომელიც თავისუფლად გადაადგილებას ზღუდავს და ყოველდღიურად საფრთხეში აყენებს ადამიანების სიცოცხლეს. სამწუხაროდ ამ ისტორიის ნაწილია 7 აპრილიც. მათ ვინც რუსული მავთულხართებისგან დაღწევას ცურვით ცდილობდნენ, საქართველოს კონტროლირებად ტერიტორიაზე გადმოსვლა აუცილებელი საჭიროების გამო სურდათ. მდინარე ენგურში დამხრჩვალი ადამიანების ცხედრები გალის სოფელ წარჩეში უკვე გადაასვენეს. საქართველოში 10 აპრილი გლოვის დღედ გამოცხადდა. ძალიან რთული სიტუაციაა. ეს არის კიდევ ერთ-ერთი შემთხვევა, ალბათ შესაძლებელია ამას სტატისტიკა ერქვას სხვა ადამიანებისთვის, მაგრამ ეს ჩვენი ტრაგედიაა, ჩვენი ნათესავების. მდინარე ენგურის ტრაგედიაზე ოფიციალური თბილისი პასუხისმგებლობას რუსეთს აკისრებს და მომხდარ საოკუპაციო რეჟიმის არაადამიანურ პოლიტიკას უკავშირებს. რუსეთზე ზეწოლა საერთაშორისო მოლაპარაკებების ფორმატში ეს საქართველოს საგარეო პოლიტიკის მთავარი პერკეტია, რომელსაც ქვეყანა ოკუპაციას უპირისპირებს. 7 აპრილს საქართველოს 4 მოქალაქის ტრაგიკული დაღუპვა, მდინარე ოკუპაციის შემზარავი გამოვლინება, ხელისუფლება დგას და ყოველთვის მტკიცედ დადგება ჩვენი მოქალაქეების ოკუპაციის ქვეშ მცხოვრები ადამიანების გვერდით, რათა გაორმაგებული, გაერთიანებული ძალისხმევით ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან ერთად უზრუნველყოფილ იქნას ჩვენი მოქალაქეებისთვის ცხოვრების უსაფრთხო და ღირსეული პირობები. ეს არის ტრაგედია, რომელიც არის შედეგი მიმდინარე ოკუპაციის. მომავალ კვირას დაგეგმილი არის შეხვედრები ევროპის საბჭოს მინისტრთა კომიტეტის მოადგილეების კომიტეტის ფარგლებში. ჩემი მოადგილე მიიღებს მონაწილეობას და ძალიან მწვავედ დააყენებს ამ საკითხს იმისთვის, რომ კიდევ ერთხელ დაიგმოს და რუსეთის ფედერაციას მოუწოდოს საერთაშორისო თანამეგობრობამ, რომ გახსნას თავისუფლად გადაადგილების საშუალება. ოკუპირებული გალის ტერიტორიაზე მცხოვრები 4 ადამიანის ტრაგედიას საქართველოს საერთაშორისო პარტნიორები განცხადებით ეხმაურებიან. ევროკავშირის ელჩი ოკუპაციის შემზარავ შედეგებზე საუბრობს და ამბობს, რომ აუცილებელია გაძლიერდეს კონფლიქტის მოგვარებაზე მიმართული ძალისხმევა. დღეს მდინარე ენგურში ტრაგიკულად დაკარგულ 4 სიცოცხლეს ვგლოვობთ და მათ ოჯახებსა და ახლობლებს უსამძიმრებთ. ეს ტრაგედია კიდევ ერთხელ შეგვახსენებს, თუ რა შედეგი მოაქვს გადაადგილების თავისუფლების შეზღუდვას და რამდენად აუცილებელია, რომ სასწრაფოდ გაძლიერდეს თანამშრომლობა და კონფლიქტის მოგვარებაზე მიმართული ძალისხმევა. მინდა გამოვხატოთ ჩემი გულწრფელი თანაგრძნობა მათი ოჯახის წევრებისა და მეგობრების მიმართ. ეს უკანასკნელი ტრაგედია, რომელიც გამოიწვია გადაადგილების თვითნებურად დაბრკოლებამ, ასახავს იმ ტანჯვას, რომელსაც იტანენ ადგილობრივები. რუსეთის ფედერაციამ პატივი უნდა სცეს საერთაშორისო საზოგადოების წინაშე აღებულ ვალდებულებას და გააუქმოს აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონის აღიარება. როგორც კონტროლის განმახორციელებელმა ძალამ, მან უნდა უზრუნველყოს საქართველოში ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის უპირობოდ დაშვება ოკუპირებულ რეგიონებში. დიდი ქვეყანა პატარა მორალით, ეს რუსეთის ფედერაცია, რომელიც საერთაშორისო სამართლის ნორმებსა და პრინციპებს არ ცნობს. სწორედ ამ რეჟიმის გამო დღეს საქართველოს ტერიტორიების 20%-ია ოკუპირებული. სწორედ რუსული აგრესიული პოლიტიკის შედეგია ეს ტრაგიკული შემთხვევები, რომელთაც ადამიანების სიცოცხლე ეწირება.
ახლა კი პოლიტიკური თემების შესახებ მართველ გუნდს იმედი აქვს ოპოზიციასთან სამართლიანობის პრინციპზე დაფუძნებული შეთანხმება შედგება. მიაჩნიათ, რომ რამისთვის აუცილებელი პირობაა შეწყდეს ოპოზიციის მხრიდან ულტიმატუმის ენით საუბარი. მართველი ძალის თქმით, დასავლელი პარტნიორების ჩართულობა და საზოგადოებრივი ინტერესის გათვალისწინება მათთვის პრინციპული საკითხია. ხუთი თუ ექვსი საკითხია, ყველასთან დაკავშირებით გვაქვს საკმაოდ აწონილი საზოგადოების ინტერესებიდან გამომდინარე პოზიცია, თუ საჭიროა კომპრომისის საშუალებაც და ეს არის იმ სტანდარტის შესაბამისი, რომელსაც ჩვენთან პარტნიორები ეთხოვენ. მეორე მხრიდან ოპტიმიზმი მართალი კითხავთ არ გამაჩნდა, არ გამაჩნია და სანამ არ დავინახავ კონკრეტულ შედეგს, განცხადებებს, რომელიც არ იქნება პოლიტიკურად ანგაჟირებული, იქნება ორიენტირებული საზოგადოების ინტერესზე, არ ექნება ულტიმატუმის სახე, აი მაშინ დავიჯერებ და ვიფიქრებ, რომ აქ მოლაპარაკებები შესაძლებელია. ერთის მხრივ ხედავთ ჩვენ, რომ რადიკალური ოპოზიცია მუდმივად თავს ესხმის ჩვენს დასავლელ პარტნიორებს, სიძულვილის ენით მოიხსენიებს ევროკავშირის მიერ შემუშავებულ დოკუმენტს. ქართული ოცნება მუდამ საუბრობთ იმაზე, რომ მოლაპარაკება უნდა შედგეს და ეს პირველ რიგში ჭირდება ჩვენს ქვეყანას და ჩვენი ქვეყნის უკეთეს ხვალინდელ დღეს. ევროპულ საქართველოს დღეს დიდი დაშლა არმოშლის დღე ჰქონდა. დარჩენილები გვარწმუნებენ, რომ არ ვიშლებით, ბრძოლას ვაგრძელებთ, განახლებასაც გეგმავთო და პარტიის თავმჯდომარედ გიგა ბოკერია, ხოლო გენერალურ მდივნად აკაკი ბობოხიძე აირჩიეს. ამავე დროს პარტია დღეს ხუთი ლიდერის გარეშე დარჩა: დავით ბაქრაძე, გიგი უგულავა, გივი თარგამაძე, გოკა გაბაშვილი და ლევან თარხნიშვილი თანაგუნდელებს წერილობით დაემშვიდობდნენ. თანაც ამ წერილებში, თუ კი ბოკერიას დავესესხებით, პოლიტიკური ჩხვლეტისგან თავი ვერ შეიკავეს. ამ ეპისტოლარული თუ ზეპირ სიტყვიერი კამათიდან ის გავარკვიეთ, რომ გასულ საუკუნეში დაწყებული თანამებრძოლობა 2020 წლის არჩევნების შედეგებმა ვერ გადაარჩინა. დეტალები არ ვიცით, იზღად აღჩენია გიგი უგულავას სიტყვაზე ვენდოთ, რომ მათი ერთ პარტიაში ყოფნა უკვე შეუძლებელი იყო. კიდევ ერთი აღმოჩნდა, რომ პარტიის პოლიტსაბჭო სერგი კაპანაძემ დატოვა და დღეს ყრილობაზე, როგორც მედიას თავად განუცხადა, როგორც რიგითი მხარდამჭერი მივიდა. მაკა აბულაძე, უფრო მეც გვეტყვის ევროპული საქართველოს დღევანდელ მდგომარეობაზე, მაკა გისმენთ. თეა, ნამდვილად უჩვეულო ყრილობა იყო დღეს, რადგან მართალია ოფიციალურად და წერილობითი განცხადებებით პარტია მხოლოდ ხუთმა კაცმა დატოვა, მაგრამ ჯერ ისევ გასარკვევია, ვინ იქნება შემდეგი. თუ მხოლოდ ლოგიკას დავეყრდნობით და ვიმსჯელებთ, რომ ყრილობაზე მისულებმა ვერ ვიხილეთ დანარჩენებიც, მაგალითად ხათუნა გოგორიშვილი და ირაკლი აბესაძე, შესაძლოა ევროპული საქართველოდან ახალგაზრდების თუ ძველების გადინება ისევ გაგრძელდეს. ხოლო ვინც ვიხილეთ, შემდეგ გაირკვა, რომ მან პოლიტსაბჭო დატოვა და პარტიის რიგითი გულშემატკივარი თუ წევრი გახდა. ამ შემთხვევაში სერგი კაპანაძეს გულისხმობ. საბოლოო ჯამში კი დიდი პოლიტიკური გაყრის მომსწრე გავხდით და როგორც მოსალოდნელი იყო, არც ამ გაყრამ ჩაიარა წარსული შეცდომების და ერთმანეთზე პოლიტიკური თავდასხმების გარეშე. ბაქრაძე უგულავას და მათი მიმდევრების პოლიტიკური თანაცხოვრების დასრულება ევროპულ საქართველოში ნახეთ ჩვენს მიერ მომზადებულ სიუჟეტში. ეს არნიშნავს, რომ ვინმე არის შეუცვლელი. შეუცვლელები ნამდვილად ვერ აღმოჩნდნენ. მეტიც, ბაქრაძე უგულავას წყვილი სულ რაღაც ერთ საათში ზედმეტად უმტკივნეულოდ ჩაანაცვლეს. როგორც ოთარ კახიძე იტყო და ყოფილ თანაგუნდელებს, ღირსეული შემცვლელებიც მალე მოუძებნეს და დარჩენილებმა წასულებს ასე შეუთვალეს. სანამ თიც ვინმესკენ გაიშვერენ საკუთარ პოლიტიკურ პასუხისმგებლობაზე იფიქრონ და არაკორექტულ თავდასხმებს თავი დაანებონ. მე ძალიან წუხვარ, რომ ბატონ დავითმაც დღესაც ვერ შეიკავა თავი ყოფილ პოლიტიკურ პარტიაზე, როგორც არის დღეს თავდასხმისგან, არაკორექტული თავდასხმა. მიუხედავად ამისა, მე მას მადლობას უხდი განვილი გზისთვის და წარმატებებს უსურვებ. არსებობს სკეპტიციზმი იმასთან დაკავშირებით, რაც იყო მანამდე და რა შეცდომებიც იყო. ამიტომ პარტიის ლიდერები, როცა კრიტიკულად ხედავენ ახლა მომავალს, ყოფილი ლიდერები თუნდაც, ასევე მე ვფიქრობ, უნდა ანალიზებდნენ თავად რა შეეშალათ და თუ უფრო ზუსტად გვეტყვიან რა შეეშალათ თავად, დამაში ჩაერთვებიან, უფრო მადლობელი ვიქნები. ლიდერები იბადებიან მხოლოდ კონკურენციაში და მათ შორის ბატონი დავითი ვერ დამისახელებს ვერც ერთ ლიდერს, რომელიც ასპარეზზე გამოჩნდა მხოლოდ იმიტომ, რომ მას ვინმე მგზა დაუთმო. ფონზე გასვლის დროს ცხენებს არ ცვლიან, ცხენების გამოცვლას აქვს მისი დრო და პასუხისმგებლობა ჩემი აზრით არის სწორედ ის, რომ სანამ გადაწყვეტ თუნდაც
რამომავალი აქვს პარტიას, მანამ არ წაფიდე პასუხისგებლობიდან. არა, არ არის კარგი, როცა პარტიას ვინ მეტოვებს, მაგრამ არანაკლებ გამოცდილი ფიგურები არიან ჩვენს პარტიაში, რომლებიც ჩემი აზრით მოახერხებენ მათ ღირსეულად ჩანაცვლებას. Партиის ახალი ლიდერშიპის გაბრაზების მიზეზი კი უკვე ყოფილი ლიდერების საჯარო განცხადებები გახდა. კომუნიკაციის ფორმატ ბაქრაძე უგულავამ სოციალური ქსელი აირჩიეს და დანარჩენებს პოლიტიკური ხედვები თუ მისწრაფებები კიდევ ერთხელ დაუწუნეს. მალევე გაირკვა, რომ ისინი უმცირესობაში არ არიან და მათი პათოსი ასევე სოციალური ქსელით გოკა გაბაშვილმა, გივი თარგამაძემ და ლევან თარხნიშვილმაც გაიზიარეს. გამონაკლისი იყო სერგი კაპანაძე, რომელიც ყრილობაზეც იმყოფებოდა, თუმცა პოლიტიკურ საბჭო დატოვა და პარტიის რიგით წევრად თუ გულშემატკივრად დარჩა. განსაკუთრებით ხისტი კი დღეს გიგი უგულავა აღმოჩნდა, რომელსაც ევროპული საქართველოს ახალმა რეალობამ წარსული გაახსენა. თუმცა მას არ ჩამორჩა დავით ბაქრაძეც და მან ძველსახეებს ახალ თანამდებობებზე პერსპექტიული პოლიტიკური მომავალი ვერ უწინასწარმეტყველა. განსხვავებული ხედვა აღმოაჩნდა გიგა ბოკერიას, რომელმაც ჩათვალა, რომ მიზანშეწონილი იყო მისი დარჩენა პარტიულ თანამდებობაზე. პატივსაცემ გიგას აზრს, მაგრამ მიმაჩნია, რომ ეს პოზიცია არ ემსახურება პარტიის ინტერესს. დღეს ყრილობაზე წარდგენილი ლიდერების შემადგენლობით ძალიან რთული იქნება პარტია მოახერხოს ამომრჩევლის და პოტენციური კოალიციური პარტნიორების დარწმუნება განახლებაში, ახალ ხედვებში და შესაბამისად უკეთეს სამომავლო პერსპექტივაში. სამწუხაროდ ჩვენი მოსაზრება, გავწეულიყავით პარტიის მართვისგან, დარჩენილიყავით მხოლოდ პოლიტსაბჭოს რიგით წევრებად. არ გაიზიარა პოლიტსაბჭოს თავმჯდომარემ გიგა ბოკერიამ. მისი არგუმენტია, რომ ახლა ამის დრო არაა. ჩემის აზრით კი ეს არასწორია, რადგან ამ ლოგიკით ამის დრო არც არასდროს დადგება. ლიდერობა სწორედ იმას ნიშნავს, რომ შენ ყოფნის ნება გაიწიო და არ დაელოდო როდის გაქცევენ. პარტიას განახლება სჭირდება, განახლება, რომელიც მემკვიდრეობითობას, კურსის გაგრძელებას, მის გაუმჯობესებას და არა წარსულთან დაპირისპირებას ან უარყოფას გულისხმობს. წუხვარ, მაგრამ გზა, რომელიც ახლა პარტიამ აირჩია, უფრო წარსულში სვლას გავს ვიდრე მომავლისკენ. მადლობას ყოველთვის ვცდილობ პოლიტიკაში თანმიმდევრული ვიყო. ამიტომ ის, რაც მიუღებელი იყო ჩემთვის ერთ პარტიაში, მიუღებელია და იქნება სხვაშიც. რაც მიუღებელია უფრო გვიან შეძენილი თანამებრძოლებისგან, ის მიუღებელია 30-წლოვანი მეგობრისგანაც. 2016-ში მე უარი ვთქვი საარჩევნო სიაზე, რათა პარტიისთვის მიმეცა განახლების, ახალი ძალების მოკრეფის მეტი თავისუფლება. მსგავსი ნაბიჯის არ თუ ვერ გადადგმა ჩემთვის გაუგებარია. ამ ეტაპზე მეც ჩემი მეგობრების მსგავსად გადავწყვიტე საქმიანობა და ბრძოლა უპარტიო სტატუსით განვაგზო. ევროპულ საქართველოში ასევე ბევრი მეგობარი რჩება და წარმატება მათ. ევროპულ საქართველოში მიმდინარე პოლიტიკური პროცესები კი ოპოზიციური სპექტრის ნაწილისთვის არც ახალია და არც გასაკვირი. მეტი ზოგისთვის პარტიის ამ ფორმით დაშლა მისაბაძიც კი არის. კოლეგები ოპოზიციიდან ამბობენ, რომ ვინ სად წავა და ვინ რა თანამდებობას დაიკავებს პარტიაში, ეს მხოლოდ მათი საქმეა. თავად კი თანამშრომლობას წასულებთანაც და დარჩენილებთანაც ისევ ისიაპირებენ, როგორც ადრე. Мы пикаем про партии вообще каталогева решающий процесс, это демократический процесс, когда в партии вообще медиа нахали сахеби, да, когда в партии стовებენ ყოფილი ლიდერები, ამაში განსაკუთრებული არაფერი არ არის, ესა შეიძლება დემოკრატიული ცხოვრების გამოხატულება ნებისმიერ პარტიაში და ფიქრობ, ნებისმიერ პარტიას აქვს თავისი დღის წესი კი, გააჩნია თავისი ხედვები და მე უბრალოდ წარმატებულსო როგორც ევროპულ საქართველოს დღევანდელი შემოქმედებით, ასევე ის ყოფილ ლიდერებს ყველა სწორ ბრძოლაში. პარტიაში მიმდინარე გადაადგილებები და ცვლილებები არის ძალიან ბუნებრივი პროცესი, განსაკუთრებით არჩევნების შემდეგ და ამაში განსაკუთრებული არაფერია, ვის აირჩევენ თავმჯდომარედ, ეს არის იმ პარტიის გადასაწყვეტი, ხოლო რაც შეეხება სტრატეგია აღმოჩენებს, ჩვენ გვაქვს ჩვენი სამოქმედო გეგმა და ეს ბუნებრივია, სხვა პარტიაში მიმდინარე პროცესები ამ გეგმაზე გავლენას ვერ იქონია. ჩვენ ვაგრძელებთ თანამშრომლობას საერთო ოპოზიციურ ფორმატში, როგორც პარტია ევროპულ საქართველოსთან, ასევე პოლიტიკოსებთან, ვინც პარტია დატოვა. ქართული ოცნებისთვის კი ევროპული საქართველო უკვე დიდი ხანია ნაციონალური მოძრაობის ფილიალია. მმართველ გუნდში ფიქრობენ, რომ დაპირისპირება ლიდერებს შორის არა პოლიტიკურ მსოფლმხედველობის, არამედ პარტიული თანამდებობების თუ ლიდერის როლში ყოფნას შორის იყო. თავის ინდივიდუალიზმი არ გააჩნია პარტიას. ჩამოყალიბდა როგორც რაღაცა ფილიალი ნაცმოძრაობისა, რომელიც ნაცმოძრაობას რადიკალიზმში ეჯიბრებოდა მუდამ. არც ერთი ახალი წინადადება განსხვავებული იმისაგან, რაც ჰქონდათ ნაცმოძრაობაში ყოფნის პერიოდში ამ პიროვნებებს არ გააჩნდათ.
ევროპულ საქართველოში მიხეილ სააკაშვილმა შეცვალა მიხეილ სააკაშვილი, მიუხედავად იმისა, რომ სიტყვით ხანდახან ერთმანეთს უპირისპირდებიან ხოლმე, საქმით ყოველთვის ერთად არიან ისინი. ფაქტია, რომ ამ ადამიანებს შორის პოლიტიკური უთანხმოება არ არსებობს და ეს არ ყოფილა, ასე ვთქვათ, დაშლის მიზეზი. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ერთი ფაქტი არის ის, რომ მათ ვერ გაიყვეს პარტიული რესურსი და ამას უკავშირდება უთანხმოება. Политикури танацхоуребис дасрулебис შემდეგ დღეს ძველი სახეები ახალ თანამდებობებზე ვიხილეთ. ევროპული საქართველოს, რომელიც განახლებას აანონსებდა თავმჯდომარის პოსტზე, გიგა ბოკერია აირჩიეს. პარტიის გენერალური მდივანი აკაკი ბობოხიძე გახდა. პოლიცაბჭოს თავმჯდომარე კი გიგი წერეთელი. პარტიული ყრილობის შემდეგ ითქვა, რომ პარტიას ახალი ხედვა და სტრატეგია ექნება იმისთვის, რომ მოსახლეობაში ნდობა მოიპოვოს. ვისი პროგნოზი გამართლდება? დარჩენილების თუ წასულების? Amas drogoachonebs. მიმდინარე პოლიტიკურ თემებს და ასევე მოლაპარაკების პერსპექტივას განვიხილავთ ჩვენ სტუმართან ერთად, ნიკოლოს ამხარაძე, მართველი გუნდიდან ჩვენ კითხვებს უპასუხებს. მოგესალმებით ბატონო ნიკოლოს, მადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. საღამშიდობის. Მოდით დღეს გლოვის დღეა პირველ რიგში და ამ ტრაგედიაზე საუბრით დავიწყოთ. მე მინდა წაგიკითხოთ ციტატა კარლ ჰარცერის განცხადებიდან. ეს ტრაგედია კიდევ ერთხელ შეგვახსენებს, თუ რა შედეგი მოაქვს გადაადგილების თავისუფლების შეზღუდვას და რამდენად აუცილებელია, რომ სასწრაფოდ გაძლიერდეს თანამშრომლობა და კონფლიქტის მოგვარებაზე მიმართული ძალისხმევა. სასწრაფოდ გაძლიერდეს თანამშრომლობა, რას ნიშნავს? ანუ რა მიმართულებით არის ჯერ კიდევ გასაძლიერებელი ქმედება და როდის შეიძლება დადგეს ეს პროცესი? Პირველ რიგში მე მინდა მიუსამძიმრო დაღუპულთა ოჯახებს და ასევე მინდა მიუსამძიმრო სრულიად საქართველოს. ეს მართლაც ძალიან ტრაგიკული ფაქტი, რომელიც კიდევ ერთხელ ადასტურებს რუსული ოკუპაციის სიმძიმეს. მე მინდა ჩვენ საზოგადოებას უთხრა, რომ ეს დაკეტილი გადასასვლელები ადმინისტრაციულ საზღვარზე და ასევე საკმაოდ გართულებული მიმოსვლა იქ ჩვენს მოქალაქეებს უკრძალავენ ადმინისტრაციული საზღვრის მეორე მხარეს გადმოსვლას. ხშირ შემთხვევაში, ასე ვთქვათ, მათ ფულს ძალავენ, ყველანაირად ავიწროებენ და სწორედ ეს იყო მიზეზი იმისა, რომ ამ ადამიანებმა ალტერნატიული გზების ძებნა დაიწყეს, რაც ამ ტრაგედიით დასრულდა. ამიტომ ძალიან მძიმეა, ეს არის ის იმ ოკუპაციის შედეგი, რაც დღეს ჩვენ სახეზე გვაქვს. რაც შეეხება მოლაპარაკებებს, ეს მოლაპარაკებები სამწუხაროდ ოკუპანტ მხარესთან დიდი ხანია უკვე მიმდინარეობს, 13 წელია, მაგრამ ამ მოლაპარაკებებს რეალური ხელშესახები შედეგი არ მოაქვს. კი არის რაღაცა შემთხვევები, როდესაც იგივე ვთქვათ პატიმრების განთავისუფლება ხდება, იქ ძალიან მცირე ხნით შეიძლება ჰუმანიტარული დერეფნები იხსნება ხოლმე, მაგრამ ეს ერთგვარი გამონათებებია იმ ძალიან მძიმე ვითარებაში, რომელიც გვაქვს და ეს პროგრესი სამწუხაროდ მოლაპარაკებებში ჯერჯერობით არ არის. ეხლა ეს პროცესი განსაკუთრებით საინტერესო და აქტუალური, იმიტომ რომ ჩვენ მთელი სამყარო ვცხოვრობთ პანდემიის პირობებში. და ის პუნქტები, რომელიც თქვენ ჩამოთვალეთ, რომელიც ჩვენს მოქალაქეებს, საქართველოს მოქალაქეებს ამ მდგომარეობას კიდევ უფრო ურთულებს, ის წესები, რომელიც აქვს ოკუპანტებს დაწესებული ადმინისტრაციულ საზღვარზე, პლუს ამას ემატება საკარანტინე პერიოდი, რომელიც მათ ადმინისტრაციული საზღვრის გადმოლახვის შემდეგ უწევთ. ეს ერთ-ერთი დამატებითი ფაქტორია, რის გამოც ჩვენი მოქალაქეები ცდილობენ შემოვლითი გზით ისარგებლონ. ხომ არ ფიქრობს ხელისუფლება, ოფიციალური თბილისი, რომ გადახედოს გადაწყვეტილებას ამ საკარანტინო ხუთდღიან საკარანტინო სივრცესთან დაკავშირებით? მე არ ვიტყოდი, რომ ეს არის მთავარი პრობლემა ამ შემთხვევაში. არა, მთავარი არა, მაგრამ ეს დაემატა. ეს არის ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, დამატებით შეიძლება მეათე ხარისხოვანი ფაქტორი, იმიტომ რომ მთავარი ამ შემთხვევაში არის ის, რომ გადასასვლელები არის დაკეტილი და საქართველოს მოქალაქეებს, ანუ გალში მცხოვრებ მოქალაქეებს რეალურად შეზღუდული აქვს გადმოსვლის უფლება. თუმცა ის, რაც თქვენ აღნიშნეთ, ეხა ეს რა თქმა უნდა გასათვალისწინებელია, თავის დროზე ეს პუნქტი გაჩნდა იმიტომ, რომ აფხაზეთში იყო ძალიან რთული ვითარება პანდემიასთან დაკავშირებით. შესაბამისად იქ ძალიან ცოტა ტესტი კეთდებოდა 1-24 საათის განმავლობაში და შესაბამისად ამ ტესტებიდან ძალიან მაღალი იყო მაჩვენებელი. ანუ COVID ვითარება აფხაზეთში ბევრად უფრო მძიმე იყო ვიდრე დანარჩენ საქართველოში.
შესაბამისად ეს პუნქტი გაჩნდა სწორედ ამიტომ რომ იქიდან დამატებით არ შემოსულიყო ეს პანდემიის ანუ დაავადებული ადამიანები თუმცა ჩვენ როგორც გუნჩი პირველადი განხილვა იყო ამასთან დაკავშირებით და ალბათ ძალიან მალე საკოორდინაციო საბჭოზე დადგება ეს საკითხი რომ ეს შემსუბუქდეს უფრო ჩვენი მოქალაქეებისთვის აფხაზეთში მცხოვრები მოქალაქეებისთვის დანარჩენ საქართველოში გადმოსვლის წესები ძალიან კარგია ეს იმიტომ რომ მე გეთახმებით ეს არ არის პირველი და მთავარი ასე ვთქვათ პანდემიამდეც ჩვენი მოქალაქეები რომელთაც აქვთ პირო არა აქვთ პირობები იქ ყოფნის ცხოვრების კარგად სრულფასოვნად ცხოვრების მათ უწევთ შემოვლითი გზით სარგებლობა და ბევრჯერ სამწუხაროდ ბევრჯერ მომხდარა ტრაგიკული შემთხვევები მსგავსი შემოვლითი გზებით სარგებლობისას მაგრამ ეს ერთ-ერთი დამატებითი შემაფერხებელი და კიდევ ერთი საკითხია რის გამოც ჩვენ მოქალაქეებს შემოვლითი გზით სარგებლობა უწევს ძალიან კარგი იქნება თუ კი ხელისუფლება ამაზე რაიმე სხვა გადაწყვეტილებას მიიღებს მოდით ახლა პოლიტიკურ თემებს შევეხოთ მოლაპარაკებების პროცესი. დღეს მართველი გუნდის წარმომადგენლები, როდესაც აფასებდნენ მოლაპარაკების ამ პროცესს პერსპექტივას, საკმაოდ ოპტიმისტური განცხადებები კეთდებოდა მომავალ კვირასთან დაკავშირებით. რამე შეიცვალა, რადგან ასეთი ოპტიმიზმი გაუჩნდა ხელისუფლებას მომავალ კვირაზე? პირველ რიგში მე მინდა ბოდიში მოუხადო საზოგადოებას, რომ ჩვენ გვიწევს უკვე ამდენი თვეა, მეხუთე თვეა ამ მოლაპარაკებებზე საუბარი, აი ამ ხელოვნური პოლიტიკური კრიზისის შესახებ საუბარი, ვინ შემოვა პარლამენტში, ვინ არ შემოვა, ამით მთელი საზოგადოება ალბათ ძალიან დაიღალა და მე მგონი აღარ უნდათ ამ თემაზე მოსმენა. თუმცა რაც შეეხება ამ სიახლეებს, პრინციპში ჩვენ გაცხადებული გვაქვს და საჯაროდ თქვით ეს რომ დანიელსონის დოკუმენტი უნდა იყოს ის დოკუმენტი რომლის ირგვლივაც უნდა მოხდეს შეთანხმება ბოლო დღეებში ჩვენ ვისმენთ სხვათა შორის რამდენიმე პოლიტიკური პარტიისგან რომ ისინი მზად არიან გააგრძელონ ამ დოკუმენტზე მუშაობა შესაბამისად ეს ჩვენში აღძრავს იმედებს იმასთან დაკავშირებით რომ ისინი ჯანსაღად მიუდგებიან ამ საკითხს შეგიძლიათ დაასახელოთ და ჩვენ კი ვისმენთ ამ კომენტარებს მაგრამ ვის მიმართ ვის მხრიდან გაგიჩნდათ ესეთი კი ბატონო არაფერი დამალული და ეს არ არის დაფარული არ არის სტრატეგია აღმაშენებელმა თვითონ განაცხადა საჯაროდ გირჩმას თვითონ განაცხადა საჯაროდ ლელოს პოზიციაც ცოტა შერბილდა მე მგონი რასაც ვისმენთ ამიტომ არა რადიკალური ოპოზიცია ის ნაწილისგან ჩვენ ველით რომ ისინი გადმოდგავენ კონსტრუქციულ ნაბიჯებს და დანიელსონის დოკუმენტის ირგვლივ შეიძლება მოხდეს შეთანხმება. ანუ დარჩა ნაციონალური მოძრაობა ევროპული საქართველო, ნუ ევროპულ საქართველოს შეგარკვეული პროცესები მიმდინარეობს დღეს ვნახეთ. დანარჩენ პარტიებთან დაკავშირებით თქვენ გაქვთ მოლოდინი რომ შეიძლება შეიცვალოს ვითარება. კი, ეს ამის ამ მოლოდინის საფუძველს გვაძლევს ის განცხადებები, რომლებსაც ისინი უკანასკნელ დღეებში საჯაროდ აკეთებს. ანუ თქვენ ფიქრობთ რომ ევროპული მედიაციის გაგრძელება აღარ იქნება საჭირო? ასეთი რამ შეიძლება, მაგრამ ეს იმიტომ რომ ევროპელი ჩვენი ევროპელი პარტნიორები ბოლო ერთი კვირის განმავლობაში როდესაც აკეთებენ განცხადებას, ისინი საუბრობენ რომ ჩვენ მზად ვართ მედიაციისთვის, უნდა წამოვიდეს კიდევ ერთი ასე ვთქვათ სურვილი საქართველოდან, ქართული პოლიტიკური სპექტრიდან და შემდეგ ისინი მზად არიან კიდევ ერთი რაუნდისთვის ჩამოვიდნენ და კიდევ ერთხელ დასვან მოლაპარაკებთან მაგასთან პოლიტიკური მხარეები. კი ბატონო, ანუ მზაობა უნდა დაფიქსირდეს მეორე მხრიდანაც და თუ ამ მზაობის თუ ესეც მზაობა იქნება, მაშინ აქვს აზრი რომ ევროპელი მედიატორი კიდევ ერთხელ ჩამოვიდეს საქართველოში. თუ ასეთი მზაობა არ იქნება, მაშინ მის ჩამოსვლას რა თქმა უნდა აზრი არ იქნება. თუმცა, კი ბატონო, მზაობა გასაგებია. თუ მოხდა შეთანხმება, ანუ თქვენ როგორც გამოთქვამთ მოლოდის მომავალ კვირას გარკვეულმა პოლიტიკურმა ძალებმა უკვე ღიად განაცხადეს და სრულად გამოთქმეს რომ ამ დოკუმენტს შეუერთდნენ და თანხმობა განაცხადონ, მედიაცია იქნება და კიდევ ერთი რაუნდი შედგება? არა, ეს ანუ თუ მოხდა შეთანხმება და ხელი მოვაწერეთ, მაშინ მედიაცია რაღაც საჭიროა. მიუხედავად იმისა, რომ ნაცმოძრაობა და ევროპული საქართველოს ნაცმოძრაობას და ევროპულ საქართველოს ღიად აქვს გაცხადებული რომ ისინი ამ დოკუმენტს ხელს არ მოაწერენ. შესაბამისად არ ვიცი მედიაციას თავისი რესურსი ამ მიმართულებით მე მგონი ამოწურული აქვს, იმიტომ რომ ამ ადამიანებმა, ამ ევროპელის წარმომადგენელმა და ნუ ასევე ამერიკის შეერთებული შტატების ელჩიც იყო ამაში ჩართული, მათ წარმოადგინეს დოკუმენტი, რომელიც ასე ვთქვათ, მეტნაკლებად მისაღები უნდა ყოფილიყო ყველა მხარისთვის და ყველა მხარე ამ დოკუმენტში უნდა წასულიყო კომპრომისზე. თუმცა ეს თავდაპირველად ყველამ განაცხადეს უარი, თუმცა დღეს ხედავთ რომ რამდენიმე პარტია უკვე აცხადებს რომ მათ
ისინი მზადარიან რომ გააგრძელონ, რაც შეეხება ნაცმოძრაობას და ევროპულ საქართველოს, ისინი ამ დოკუმენტს ხელს არ აწერენ. კი ბატონო, თქვენ განაცხადეთ ახლა რომ ძალიან ბევრი თვეა საუბრობთ ამ ველაპარაკებებზე და ფაქტობრივად ყველა სხვა საკითხი მეორე პლანზე არის გადაწეული. მაგრამ ჩვენ ასევე გვესმის ჩვენი დასავლეთიდან ჩვენი საერთაშორისო პარტნიორებების განცხადებები, შეშფოთება, წუხილი ამ ჩიხურ სიტუაციაზე. მაგალითად, დღეს ნატოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტის პოზიცია მოვისმინეთ, რომ მნიშვნელოვანია დემოკრატიული ღირებულებების დაცვა, როგორც ნატოში გაწევრიანების ძირითადი პირობა და რომ ის საქართველოში არსებულ პოლიტიკურ ურთიერთობებს ღრმად შეშფოთებულია. ვიდრე ჩვენ ამ შიდა მოლაპარაკებების პროცესით ასე ვართ დაკავებულები და ყველაზე დიდ დროს ამას ვუთმობთ. ასეთი განცხადებებით ხომ არ ვაფერხებთ ჩვენს ევროატლანტიკურ მისწრაფებებს, რაიმეს ხელს ხო არ უშლებთ? ფიქრობთ ამაზე ხელისუფლება? რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა და პრინციპში ეს ხელოვნური პოლიტიკური კრიზისი, რომელიც შექმნილია, დიდწილად აფერხებს ჩვენს ინტეგრაციას ნატოში და შემდგომ ჩვენს გეგმას, რომ 2024-ში შევიტანოთ განაცხადი ევროკავშირში წევრობაზეც. რა თქმა უნდა, არავის არ სურს ისეთი ქვეყნისთვის კანდიდატობის სტატუსის მინიჭება, რომელშიც მართველი ძალა და ოპოზიცია ვერ თანხმდებიან ელემენტარულ რამეზე, რომ პარლამენტში მუშაობა არის დემოკრატიის მთავარი საწინდარი. ამიტომ, რა თქმა უნდა, ეს აფერხებს ჩვენს ინტეგრაციას. სწორედ ამიტომ არიან ჩვენი დასავლელი პარტნიორები შეშფოთებულნი, რომ ისინი, ვინ ჩვენ მხარს გვიჭერენ, ისინი ძალიან კარგად ხედავენ, რომ ამ კრიზისის შედეგად ქვეყანა შეიძლება ვერ წავიდეს წინ ევროატლანტიკური და ევროპული ინტეგრაციის გზაზე. სწორედ აქედან გამომდინარეობს მათი ასეთი სურვილი, მათი მედიაციაც, სხვათა შორის, ხა ევროკავშირი ზოგადად ასეთ და პოლიტიკურ კრიზისებში არ ერევა ხოლმე. და ის ფაქტი თვითონ, რომ ევროპული საბჭოს პრეზიდენტმა გამოაგზავნა თავისი წარმომადგენელი, პირადი წარმომადგენელი, რომ ეს პოლიტიკური კრიზისი მოეგვარებინა საქართველოში, ეს ძალიან ნათლად მეტყველებს იმ მნიშვნელობაზე, რომელსაც ევროკავშირი და ზოგადად ჩვენი დასავლელი პარტნიორები ანიჭებენ საქართველოს. და ეს ყველაფერი ხდება, არ დაგავიწყდეთ იმ კონტექსტის გათვალისწინებით, რაც ჩვენ გვაქვს რეგიონში, გულისხმობ არა მარტო ჩვენს, ასე ვთქვათ, უშუალო რეგიონ სამხრეთ კავკასიას, არამედ შავიზღვისპირეთის რეგიონს და ზოგადად აღმოსავლეთ ევროპას. ამიტომ ეს ჩვენ თუ არ გავითვალისწინეთ ყველამ და თუ ეს რაღაცა მართლა უაზრო ჩაჯინებები და ჭირვეულობა გვერდზე არ გადავდეთ, მაშინ ძირითად პრობლემებს და ძირითად გამოწვევებს და საფრთხეებს, რომელიც ჩვენ გვაქვს, ნაკლებ ყურადღებას მივაქცევთ და ვიქნებით დაკავებული ამ პარტიული დაპირისპირებით. გათვალისწინებებზე როცა ვსაუბრობთ და ჩვენს ევროპულ პერსპექტივაზე, აქ უკვე გაჩნდა ერთგვარი განცხადებები შესაძლო დაფინანსების შეფერხებასთან დაკავშირებით, იგივე მართლმსაჯულებასთან დაკავშირებით არსებობს ესეთი პრობლემა, ევროკავშირის საგარეო ქმედებათა სამსახურის წუხილი ხელეთ სასამართლოების საკითხზე, განსაკუთრებულ ზონის სასამართლოს მოსამართლე და ესე ვთქვათ, დანიშნვის წესთან დაკავშირებით. შემდეგ უკვე განიმარტა, რომ ეს იყო რაღაცა კომუნიკაციის პრობლემა. რას ნიშნავს კომუნიკაციის პრობლემა? იმიტომ რომ ევროპიდან ჩვენ გარკვევით გვითხრეს, რომ ეს წესი არ არის თანხვედრაში ვენეციის კომისიის რეკომენდაციებთან. კი ბატონო, გეტყვით. ანუ ცოტა უკან რო წავიდეთ ისტორიაში. ეს წესი შეიცვალა გასული წლის 30 სექტემბერს, თუ სწორად მახსოვს. ანუ წინა მოწვევის პარლამენტმა ბოლო სესიაზე მიიღო კანონი ამ წესში ცვლილების შესახებ. ამის შემდეგ დაახლოებით ერთი კვირის თავზე გამოვიდა ვენეციის კომისიის რეკომენდაციები. შესაბამისად, წინა პარლამენტს სამუშაო უკვე დასრულებული ჰქონდა, ის ვეღარ შეიკრიბებოდა, ამიტომ ვენეციის კომისიის რეკომენდაციების ნაწილის გათვალისწინება წინა პარლამენტის მიერ ვერ მოხდა. ამ მოწვევის პარლამენტმა ორი კვირის წინ შეიტანა ზუსტად ის ცვლილებები, რასაც ვენეციის კომისია ითხოვდა. შესაბამისად, ეს ძალიან მარტივი გადასამოწმებელია, ნებისმიერ ადამიანს, და არ არის აუცილებელი იურისტი იყოს ეს ადამიანი, ნებისმიერ ადამიანს შეუძლია აიღოს ვენეციის კომისიის რეკომენდაციები და შეადაროს იმ ცვლილებებს, რაც ცვლილებებით ჩვენ გვაქვს ახლა კანონში. ეს განცდა უნდა გქონდეთ, აკმა უნდა გქონდეთ ალბათ პირველ რიგში ევროპელ პარტნიორებს, რომელიც ასე მიგვითითებენ. გარდა ამისა, მართლმსაჯულებასთან დაკავშირებით
Макросафинансо დახმარების საქართველოსთვის მეორე ტრანში გადმოირიცხებოდა მას შემდეგ რაც ვენეციის კომისიის რეკომენდაციები იქნებოდა შესრულებული. ანუ რეკომენდაციები არის გათვალისწინებული და თქვენ ევროპელ პარტნიორებს ამ შესახებ უკვე შეატყობინეთ? კი ბატონო. Კარგით, მე ჩვენ დრო ეწურება და ბოლო კითხვა აუცილებლად უნდა გკითხოთ უკრაინაში მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ პრობლემა ჩვენთვის საერთოა, ჩვენ და უკრაინის, ეს არის რუსეთი, რუსეთი ჯარი უკვე მობილიზებულია უკრაინასთან. Თუ შეგიძლიათ გითხრათ, რა საფრთხეა ჩვენთვის ელჩთან დაკავშირებული საკითხი რა ეტაპზეა? Როგორც მე მაგალითად თითქმის ყოველდღიურ რეჟიმში ვარ კონტაქტზე ჩემს უკრაინელ კოლეგასთან, რადას საგარეო საქმეთა კომიტეტის თავმჯდომარესთან და მისგან ვიღებ ინფორმაციას იმაზე თუ რა ხდება უკრაინის საზღვრებთან და მათ შორის ყირიმში. იქ ჯერჯერობით მიმდინარეობს ჯარების მობილიზაცია საზღვრებთან, ასევე არის ნიაღვარი დეზინფორმაციისა რუსული მხრიდან, რაც იძლევა იმის მოლოდინის საფუძველს, რომ რუსეთი გეგმავს რაღაც სახის სამხედრო პროვოკაციას. Თუ ეს მართლაც ასე მოხდა და თუ სამხედრო მოქმედებები დაიწყო, რა თქმა უნდა, ეს ძალიან ცუდად იმოქმედებს როგორც უკრაინის ტერიტორიულ მთლიანობაზე და სუვერენიტეტზე ზოგადად, ასევე მთლიანად მთელი შავი ზღვის რეგიონის. Რამდენიმე მაღალჩინოსანი მაგალითად უკრაინას დაემუქრა იუგოსლავიზაციით, დაშლით და ასე შემდეგ. ეს ჩვენთვისაც არის ძალიან დიდი პრობლემა და ჩვენ ამ შემთხვევაში ერთად უნდა დავდგეთ უკრაინასთან, იმიტომ რომ უკრაინის უსაფრთხოების პრობლემა და საქართველოს უსაფრთხოების პრობლემაა. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. გამოვთქვათ იმედი, რომ ყველაფერი კარგად დასრულდება. ნიკოლოზ სამხარაძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. რეკლამა და რეკლამის შემდეგ სხვა სიახლეები დაგებრუნდებით, დაგველოდეთ. ქრონიკა 8-ზე. საქართველოში მიხეილ სააკაშვილის მიერ დესტაბილიზაციის მცდელობების შესახებ მომზადებულ უკრაინულ საგამოძიებო სიუჟეტს მართველ გუნდში გამოხმაურებები მოყვა. ის რომ ვლადიმერ პოზნერის სკანდალური დახვედრისა და კრისტიან დანიელსონის ორგანიზებით ჩატარებული შეხვედრის ჩაშლის მცდელობები შესაძლოა ექსპრეზიდენტის ორკესტრირებულია, ქართულ ოცნებაში არ გაკვირვებიათ, თუმცა მტკიცებულებების აუცილებლობასაც გაუშვეს ხაზი. ვინ აფინანსებს სააკაშვილის საქმიანობას და რა მიზნებს ემსახურება მისი კიევური ოფისი? ნახეთ თამარ გოცირიძეს რეპორტაჟში. Саакашвили с одной стороны ищет инвесторов для финансирования собственных. Михаил Саакашвили საქართველოს ვითარების დესტაბილიზაციის მიზნით უკრაინელი ბიზნესმენების ფინანსებს იყენებს. ამის შესახებ უკრაინელი ჟურნალისტები ცელ საგამოძიებო რეპორტაჟში საუბრობენ. Саакашвилს მოუწია ქართული ემისრების გამოძახება უკრაინაში მარტივი გადაწყვეტილებების ოფისში, საიდანაც მისი საქართველოს ვითარების დესტაბილიზაციის მიზნით დივერსიული საქმიანობა ფინანსდება. Саакашвилის მხრიდან არეულობის ორკესტრირების მტკიცებულებად დაინეკასა და ტომარს ის გარემოება მოყავთ, რომ უკრაინიდან დაბრუნებულმა ქართველმა ემისრებმა ჯერ ევროკავშირის შენობასთან დანიელსონის შუამდგომლობით შემდგარი მოლაპარაკებების ჩაშლის მიზნით ხმაურიანი აქცია მოაწყვეს, შემდეგ კი რუსი პროპაგანდისტის პოზნერის ჩამოსვლის გაპროტესტების მოტივით სასტუმრო რუმსთან აქცია გამართეს. საგამოძიებო რეპორტაჟის თანახმად აღნიშნული ქმედებები სააკაშვილის რადიკალური გეგმის ნაწილია. ხელ სააკაშვილი რომ ყველანაირად ეცდება რომ სადოს გარკვეული გზებით ქვეყანაში რაიმე ფორმით სიტუაციის არევა, მე მგონი ეს შეუიარაღებელი თვალით ჩანს. ეს ადამიანი ყოველ ჯერზე ამას აანონსებს, ამას ხადაგებს და შესაძლოა ამის რეალიზებასაც ახდეს. ეს კონკრეტული უწყების შესაფასებელია იმის, ვინც უნდა გააკონტროლოს ხომარ ტრიალებს რაიმე უკანონო ფული პოლიტიკურ საქმიანობაში. ის ემალება ქართულ მართსაჯულებას. ეს მე ვფიქრობ პირდაპირ მიუთითებს თუ რამდენად დესტრუქციული და ნეგატიური როლი აქვს მიხეილ სააკაშვილს ქართულ პოლიტიკაში. ის არაფორმალურად მართავს ოპოზიციის რადიკალურ ნაწილს და ზოგ შემთხვევაში სავარაუდოდ მასთან დაკავშირებულ მედია საშუალებებსაც. კითხების დონეზე რა თქმა უნდა არ უნდა გამოვრიცხოთ ის რომ ის უკანონოდ აფინანსებს კიდეც ამ პოლიტიკურ აქტივობებს, თუმცა ამას შეიძლება სათანადო მტკიცებულებები. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის განმარტებით უკრაინულ საგამოძიებო რეპორტაჟში მოყვანილი ინფორმაცია სიცრუეა. ეს არის დეზინფორმაცია, პირდაპირ შემიძლია გითხრათ. მიხეილ სააკაშვილი არის ადამიანი, რომელიც ინტერესებს ქვეყნის განვითარება, წინსვლა, წარმატება მთელი მის ცხოვრების განმავლობაში ესე იყო.
მართველ გუნჩი აცხადებენ, რომ ექს-პრეზიდენტი საქართველოში არაერთგზისაა გასამართლებული და უკრაინაში მისი მოღვაწეობა თავად უკრაინელებმა უნდა შეაფასონ. დაინეკამდან ტოვმაჩმა უკვე მიმართეს საკუთარ ხელისუფლებას და საქართველოს წინააღმდეგ მიმართულ ღიად მტრული ქმედებების აღკვეთასთან ერთად უკრაინის ინტერესების საზიანო მოქმედებებზე რეაგირებისკენ მოუწოდეს. უკრაინელმა ჟურნალისტებმა სააკაშვილის ის განცხადებებიც გაიხსენეს, როდესაც მან უკრაინას გადამგდები ქვეყანა უწოდა, რაც შემდგომ რუსეთმა საკუთარი პროპაგანდის სასარგებლოდ გამოიყენა. Реформების ეროვნული საბჭოს ხელმძღვანელი აფრთხილებს რეალურ უცხოელ ინვესტორებს თავის შეიკავონ უკრაინის განვითარებაში კაპიტალის დაბანდებისგან. საგამოძიებო რეპორტაჟის თანახმად, გარდა იმისა, რომ კიევის ოფისიდან სააკაშვილი საქართველოში პოლიტიკურ კლიმატზე გავლენის მოხდენას ცდილობს და პროვოკაციულ აქტივობებს აფინანსებს, იგი უკრაინაშიც ქვეყნის ძირის გამომთხრელი საქმიანობითაა დაკავებული და საქართველოს ექს-პრეზიდენტის კიევური ოფისი კორუფციისა და მეკრთამეობის სკანდალებშია მუდმივად გახვეული. ბერას და მისი ოჯახის წევრებს მინიჭებული აქვთ COVID-19-ის პანდემიიდან გამომდინარე კორეის რესპუბლიკის მთავრობის მიერ ქვეყანაში შესვლის შესახებ დაწესებული პროცედურების გავლის შედეგად კანონით გათვალისწინებული ვიზა. ვკითხულობთ საქართველოში კორეის რესპუბლიკის საელჩოს მიერ საგარეო საქმეთა სამინისტროსთვის გადაგზავნილ ნოტაში, რომელიც ქრონიკა მოიპოვა. მასში საუბარია ბერა ივანიშვილის ოჯახის კორეის რესპუბლიკაში შესვლასთან დაკავშირებულ დეტალებზე. Корейс Республикис Саелчос Сакартвелоши акс пативи даамқарос коммуникация Бера Иванишвилис оджахис Корейс Республикаши шесвластан дакавширебит. Марти шуарицхвебши Бера оджахтан ертад гаемгзавра Корейс Республикаши цармодгенебиса да мусикалури сакмеенобиствис. Берас да миси оджахис цэврэбс миничэбули акт COVID-19-ис пандемиидан гамомдинаре Корейс Республикис мтавробис мер квеқанаши шесвлис шесахэб дацэсэбули процедурэбис гавлис шедегат канонит гатвалисцинэбули виза. Зэмо агнишнулта ერთად საქართველოში კორეის რესპუბლიკის საელჩოს სურს კიდევ ერთხელ გაიმეოროს, რომ ბერას არ ქონია მინიჭებული არც ტურისტული, არც ვაქცინაციის დასრულების საფუძველზე გაცემული ვიზა. კორეის რესპუბლიკის მთავრობის მიერ დადგენილი რეგულაციების თანახმად, კორეაში მოგზაურობის ყველა მსურველმა უნდა წარმოადგინოს COVID-19-ის ნეგატიური PCR ტესტი, რომელიც გაცემულია გამგზავრებამდე 72 საათით ადრე და გაიაროს 14 დღიანი სავალდებულო კარანტინი. ვაქცინაციის სტატუსის მიუხედავად ამ დროისთვის კორეის რესპუბლიკის მთავრობას არ შეუცვლია ტესტირებასა და კარანტინის გავლასთან დაკავშირებით მოთხოვნები ვაქცინაცია გავლილ მოგზაურებთან დაკავშირებით. დამატებითი კითხვების შემთხვევაში გთხოვთ დაუკავშირდეთ საქართველოში კორეის რესპუბლიკის საელჩოს ნებისმიერ დროს. ხმაური იყო მთავრობის ადმინისტრაციასთან, სადაც ბიზნეს სექტორის წარმომადგენლები კომენდანტის საათის მოხსნის მოთხოვნით კარვის გაშლას ცდილობდნენ. პოლიცია მათ ამის შესაძლებლობა არ მისცა და დროებით ორი კარავი ჩამოართვა. აქციის მონაწილეები დაშლას არაპირებენ და პროტესტის გამოხატვას კარვის გარეშეც შეეცდებიან. ჩვენ რომ მართმევთ ეს კარგი კანონის ფარგლებში ვიყავით, რომ ჩვენ გვაქვს ამის უფლება, რომ დავდგათ კარავი და პროტესტის ამ ფორმას მივმართოთ, მაგრამ ის რაც დაინახეთ, ეს სამარცხინო კადრები, რომ ამხელა ადამიანები დასდევნენ კარავებს, ისეთია რაღაცა არ ჯდება არანაირ ნორმაში. Ну იქნება კარავი, ჩვენ მაინც მივიღებთ ისეთ გადაწყვეტილებას, რომ პროტესტის სხვა ფორმას მივმართავთ, რა სანამ არ მოусმენს ხელისუფლება თავიდან ბოლომდე. ბიზნეს პოლიტიკოსებისთვის თუ შეიძლება კარვის გაშლა, ჩემთვის რატო არ შეიძლება, როგორც ერთი მოქალაქისთვის, ამაღამ დაურჩა ჩები, მინდა რომ დაგვინახონ, იცოდნენ რომ ბიზნესი რა დღეში არის, ბიზნეს კლავს არა პროგნოზირებადი გარემო. ტრადიციულად COVID სტატისტიკის დროა საქართველოში კორონავირუსით კიდევ 506 ადამიანი დაინფიცირდა, დაახლოებით 940 თბილისში აღირიცხა. გასული დღეღამის განმავლობაში 285-ით გაიზარდა კორონავირუსისგან გამოჯანმრთელებულთა რიცხვი. გარდაიცვალა კიდევ 11 პაციენტი, დადებითობის დღიური მაჩვენებელი 1.96%-ია. Сул უფრო ხშირად ისმის განცხადებები ეპიდვითარების გართულებისა და მესამე ტალღის საშიშროების შესახებ. ბოჭორიშვილის სახელობის კლინიკის გენერალური დირექტორი დავით გადელია იქნება ხა ჩვენი სტუმარი. მოგესალმებით ბატონო დავით, გმადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. მადლობთ მოწვევისთვის. გამარჯობა.
მე როგორც უკვე ვთქვი, ანუ ბოლო პერიოდის განმავლობაში სულ უფრო ხშირად ისმის რომ და ამას მონაცემებით ცხადყოფს რომ ეპიდვითარება ნელ-ნელა რთულდება. სულ უფრო ხშირად ისმის განცხადებები მესამე ტალღასთან დაკავშირებით. რამდენიმე დღის წინ თქვენ ასეთი რამე თქვით რომ გაქვთ განცდა და მოლოდინი რომ იმატებს სასტაციონარე ავადმყოფობის რიცხვი და დაწერეთ საკმაოდ ემოციური განცხადება გააკეთეთ რომ გაქვთ განცდა რომ შეიძლება კიდევ არაერთი ახლო ველი ადამიანი დაკარგოთ და დავკარგოთ ამ შექმნილი სიტუაციის გამო. შეიძლება კიდევ ერთხელ მოქალაქეებს ეხლა პირდაპირ ეთერის მეშვეობით ავუხსნათ რომ მართალია უკვე წელიწადზე მეტია ეს ვირუსი არსებობს და თითქოს შევეჩვიეთ კიდევაც ამაზე ზოგი საფრთხე უკვე აღარ იქნება ან მიეჩვია ამ ვირუსს მაგრამ საფრთხე რჩება და მესამე ტალღა არ არის ესე ხელწამოსაკრავი შეგიძლიათ ეს კიდევ ერთხელ რომ განვუმარტოთ ამ ეთერის მეშვეობით მაყურებელს რა თქმა უნდა შემიძლია და რა შემიძლია ხოლმე საერთოდ ამას ამის განმარტებას ვაკეთებ ჩემი ხელმისაწვდომი ყველა საშუალებებით. Ну, პირველ რიგში ეს უნდა ვთქვათ, რომ ეს მესამე ტალღა ესე არ არის, ეს რო ვთქვათ, პირველი ტალღა, მეორე ტალღა, მესამე ტალღა ესე წამოვიდა. პირველი ტალღა გადასარევად გასოთ, თუნდაც მთელ სოფლიოს გადაუარა, ჩვენ ძალიან მზად და აი ისეთი ამაყი ვიყავ იმ პერიოდში. რომ ესეთი კარგი მზადყოფნით შევხვდით ამ პირველ ტალღას, შეიძლება ითქვას, რომ არ გაუგია მოსახლეობას. რაღაცა ეს ძალიან და მასზე ნაკლები იყო ხოლმე ყოველდღიური ავადობის მაჩვენებელი, განდაცვალებები ძალიან ცოტა და გადავიალეთ გადასარევად. აი მეორე ტალღა, ესე იგი რამოდენიმე მნიშვნელოვანმა ფაქტორმა შეუწუხელი, რომ მეორე ტალღა ძალიან ძიმად გადასულიყო. ეს იყო პირველ რიგში, რა თქმა უნდა, პოლიტიკური აქტივობა ხალხი. ცხადია იყო არჩევნების წელი და მოყვა ხა არჩევნების რა თქმა უნდა ხა ვერ შეზღუდა ადამიანს და იყო თავკელობების საკითხი მეორე ესე იგი ფაქტორებად ყოფ ხოლმე აი თქვა სამი რა ძირითადი ფაქტორი იყო საფხულის და შემოდგომის დასაწყისი რომელიც გამოიწვია უმძიმესი ნოემბერ-დეკემბერი უმძიმესი აი ესეთი რომ რაღაცა მეტი რა შეიძლება ეს იყო რა თქმა უნდა პირველი შეეს პოლიტიკური აქტივობა რაც რა თქმა უნდა ქვეყნისთვის იყო და ვერ დაუშალეთ. მეორე საკითხი იყო ეს შავი ზღვის პირეთის გახსნა და ძალიან ბევრ შემთხვევაში სულიად ნაკლები კონტროლი თუ კონტროლებას ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ მე თვითონაც ვიყავი იმ პერიოდში შავ ზღვაში და იმ შავი ზღვის პირეთში და თვად უკონტროლოდ აყოფილა, მაგრამ კონტროლი კი მართლა იყო შესუსტებული და მესამე ფაქტორი მუდმივი ფაქტორი ეს არის დიდი ქორწილები და დიდი ჭერის სუფრები. აი ესე ძალიან ძიმედ მოქმედებს. ამ სამმა ფაქტორმა იცხნა რომ 5000-მდე ავარდა ეს ოფიციალური მონაცემებით ავადობა დღეში. შინამდვილეში ალბათ 10000-მდე იყო, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი შვილებით განსაკუთრებით პატარები ოჯახის წევრებისაც ვინც სახლში რჩებოდნენ არც იკეთებდნენ ტესტს. ზოგიერთი ადამიანები და იცოდნენ რომ ქონდა და იქნა სახში პუნავდნენ. აი ესეთი ის იყო და რა თქმა უნდა, ეხლა მეორე ძიმე, მესამე ტალღამ შემოუტია ყვით იცით ყველა, რომ ევროპას განსაკუთრებით, დიახ. კი, ძალიან შემოუტია გერმანიას, საფრანგეთს, ინგლისს და რა თქმა უნდა, არის ძალიან დიდი შიში რომ ჩვენთანაც შემოვიდეს ეს მესამე ტალღა. მე სიმართლე გითხრა ახლა ეხლა გავიგე თქვენ ხო რამ 500 თუ 600 იყო მე გონი შარბი. არ ვაკვირდები ხოლმე ამ ავადობის ყოველდღიური მას თავს არ ვადევნებ. მე აი მართლა სტაციონარიდან ვხვდები ხოლმე როგორი მოთხונה და როგორი იმა შემახონე აი დარეკვილები და დარეკვები თხოვნა აი ამითი ვხვდები რომ რა როგორ ხდება და რამდენად დაძაბულია სიტუაცია ჩვენს ქვეყანაში და ეხლა აი ამას ვატყობ ეხლა რომ არის ისე ვიძაბება, ისე აღარა გვაქვს ადგილები, ისე რიგია, ერთ მომენტოვა გითხრა რომ დავჯდებიო ტელეგრამიო, ვიჯდებიო. რომ თქვენთან მოგვათავსებთ თქვენ კლინიკაში ვიჯდებიო და ღამის განმავლობაში და მეორე დღეს ხომ გამოჩდება ადგილიო, ნუ და აი ეს რამეს რო გეტყვის ეხლა ავანტობ რა ძალიან ეხლა მაშევარ რაღაცნაირად შეიძლება მაგ ცუდი ასტრანეს რო იტყვის ადამიანი თავის სიცოცხლისთვის იუძვის. რა თქმა უნდა ასეთ შემთხვევაში ხშირად აი ამ წესებს რაც გაპირობებული ლიცენზიის დაცვით იმასაც უგულვებელყოფთ ერთ ჩემი
ჩეთკერა ჩვენი გამოფილების გამგვი ძალიან ცნობილი ის ვიდეო რეალებდა ხოლმე რო ეჩხუება ჟურნალისტებს ამდენი ჩან დამეტევა მაშინ პალატაში იმდეს დავაწვენ იმიტომ რომ ყველა სხვა უნდა სიცოცხლე რა ყველა სხვა უნდა სიცოცხლე და აი როდესაც ასეთი აწევა ხდება ხოლმე ამას გძნობთ ჩვენს კლინიკაში და ეხლა წაწეულია სწორედ ეს. ანუ მოიმატა მომართვიანობა. ბატონ დავით, აი ჩვენ უკვე ორი ეტაპი გამოვიარეთ, ანუ პირველი ტალღა, მეორე ტალღა და ასე თუ ისე გარკვეული ცოდნა, ყოველ შემთხვევაში ზედაპირული ცოდნა მოქალაქეებს მაინც გვაქვს ამ ვირუსთან დაკავშირებით, მაგრამ მაინტერესებს თქვენი გადასახედიდან, აი მაგალითად მოქალაქეები, რომლებსაც უფრო შედარებით მსუბუქი სიმპტომები აქვთ და მსუბუქად მიმდინარეობს ეს ვირუსი, ისინი კვლავ მომართავენ სტაციონარს თუ უკვე მხოლოდ ის მოქალაქეები მოგმართავთ ხოლმე, რომლებსაც უფრო ცოტა მძიმე ფორმებში მიმდინარეობს ეს ვირუსი, ასე რომ ვთქვათ. ისიც რა, საშუალო სიმძიმის როცა არის, იმ დროსაც ძალიან ხშირ შემთხვევაში სჭირდებათ ჟანგბადის დამატებით მოხმარება. ახლა ეს ძალიან რთულია ოჯახის პირობებში, რომ ჟანგბადის მაშინ და იყიდო სპეციალური კონცენტრატორი და ანუ რარი ადვილი ეგზაქტით ხის ზე. რა თქმა უნდა, არის სულის სახში ნაგებს კონცენტრატორები და არის სახში და არის კონიქირავდება კიდევაც, მაგრამ როდესაც ამისი მოხმარების აუცილებლობა ხშირად აი მაშინ მომართავენ ხოლმე კლინიკას. ანუ შეიძლება საშუალო სიმძიმის ავადმყოფა თუ მას სხვა გარე სხვა ფაქტორები ამძიმებს მის მდგომარეობას, სხვა დაავადებები თქვათ, ან ქრონიკული დაავადებები შეიძლება სიმსუქნემ, ან სხვა ან ასაკი ან რაღაც ასეთი ფაქტორები ამძიმებს მის მდგომარეობას, შეიძლება საშუალო სიმძიმის ავადმყოფაც მოგვართოს. ბატონ დავით, პირველი და მეორე ტალღის შემდეგ, ეხლა თქვენ ცოტა ხნის წინ თქვით, რომ ხანდახან ადგილებიც არა გვაქვს თქვენი კლინიკიდან გამომდინარე. ჯანდაცვის სისტემა ფაქტობრივად შეიძლება ითქვას, რომ რიგია განთავისუფლებულ ადგილზე. ანუ პირველი და მეორე პანდემიის შემდეგ ჩვენი ჯანდაცვის სისტემა მზად ხდება ამ გამოწვევას, რომელიც შეიძლება დადგეს, არავინ არ არის ამისგან დაზღვეული, იმიტომ რომ ევროპის ქვეყნებში ხედავთ რა ხდება. პირველმა და მეორე ტალღამ, ესე ვთქვათ, მოგცა ძალიან დიდი გამოცდილება და ჯანდაცვის სისტემას უკვე აქვს, ესე ვთქვათ, გამომუშავებული ერთგვარი სიძლიერე იმუნიტეტი, რომ გაუმკლავდეს შემდეგ გამოწვევას, თუ რაიმე კიდევ დამატებით არის საჭირო, რამდენად მზად შეიძლება დახვდეს მესამე ტალღას ჯანდაცვის სისტემა? ხო, აქ არის კომპლექსური საკითხი. ესე იგი, მოდი ისე ვთქვათ, რომ პირველი და მეორე ტალღის შემდეგ დაცვის რამოდენიმე ფაქტორად განვიხილოთ. ავთ ხო, პირველი დაცვას შეემატა, ესე იგი, ვთქვათ, პირბადეს და ვთქვათ სხვა, ესე იგი, სხვა მოთხოვნებსაც არის, რომ ჩვენთანაც იყო, იმას დაემატა ვაქცინაცია. პირველ მეორე შემთხვევაში ეს ძალიან ერთ-ერთი დიდი იარაღი კაცობრიობას შეემატა და მათ შორის ჩვენც, რა თქმა უნდა. ეხლა ამას გარდა გაგვიჩნდა გამოცდილება, როგორ უპასუხოთ ადეკვატურად და მყისიერად გაზრდილ საშიშროებებს. როცა ძალიან გაიზარდა საშიშროება, ის სამანტროფების, ის კლინიკები, რომლებიც ტრადიციულად არ ღებულობენ ინფექციურ დაავადებებს, ისინიც კი გადაკეთდა ძალიან ბევრი ინფექციურ კლინიკებად, მოგესალმებით. მე ძალიან ბევრი კლინიკა. ამას დაემატა ზემოდან ესე რაქვია, სასტუმროები, რომელიც გახდა COVID სასტუმროები. ხოჩვენ ძალიან მოიწონა ეს ჩვენმა კოლეგებმა ჯანმოდან, ეს ფაქტურად ჩვენთან იყო ესეთი რამე და ძალიან კარგად იმუშავა ამ. კი ბატონო, დიდასტურე ჩემი ოჯახის წევრსაც დასჭირდა COVID სასტუმროში გადაყვანა და საკმაოდ ეფექტიანი აღმოჩნდა ეს ხერხი. შემდეგ ეს ყველაფერი უკან წამოვიდა, უკან დავაბრუნეთ ეს ის შემცირებასთან, რაც ნელა შემცირდა, რა თქმა უნდა, ცოტა ემითი, რა ქვია, აი ცოტა რაღაცნაირი ემითი, რაოდენობით მეტი, ცოტა მეწტოვებდით ადგილებს და ისე ვაბრუნდებოდით უკან. ანუ სასტუმროები ნენელა მოიშალა, კლინიკებიც იმასქნა, ნენელა დაუბრუნდნენ თავიანთ ძირითად საქმიანობებს და ეხლა ვართ, აი ეხლა რაც ვართ ის, იმას ჯერჯერობით ყოფნის. რა თქმა უნდა, მერტვა არ ქნას, რომ ისევ დატრიალდეს ისევ მესამე ტალღა თელი იმითი, როგორც ნოემბერ-დეკემბერში იქნებ, ისევ დავიწყებთ, რა თქმა უნდა, ისევ გაზდა ჯერ ადგილების კლინიკოს და ისევ დაუბრუნდებით სასტუმროს. ძალიან არ მინდა ეს რომ მოხდეს. ძალიან არ მინდა რომ ეს აი მდგომარეობაში ჩავარდეს ქვეყანაც, იმიტომ ამას ეკონომიკური ძალიან
დიდი სიძუხჭერე მოყვება ყველასთვის. არავინ არ ფიქრობს, რომ ვიღაცა თქვა კარგად იქნება, ვისაც ახლა ვინც ახლა კარგად. ყველასთვის ძიმე იქნება ეს, აი ყველასთვის. ბატონ დავით, ახლა თქვენ თქვით, რომ პირველი რაც არის, ეს არის ნიღაბი, რომელიც ყველამ უნდა ვატაროთ, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ვიღაცასაც დისკომფორტს უქმნიდეს. თავარია, რომ ვირუსისგან ვიყოთ დაცულები და სხვა დავიცვათ, დისკომფორტი ავიტანოთ, მე ესე ვფიქრობ მაგალითად. და მეორე, ვაქცინა, რაც აუცილებელი პირობა. აი, ჩვენ ახლა უკვე ვაქცინაციის, ვთქვათ, ეტაპზე ვართ გადასულები, მაგრამ საკმაოდ, ესე ვთქვათ, რთულად მიმდინარეობს ეს პროცესი, თქვენ როგორც ხედავთ და ჩვენც როგორც ვაკვირდებით. ტრაგიკულმა შემთხვევამ ახალციხეში მომხდარმა მეგი ბაქრაძის გარდაცვალებამ კიდევ უფრო მეტად გარკვეულწილად დაამზიმა ეს სურათი. აი, რომ აუხსნათ კიდევ ერთხელ მაყურებელს, რომ ვაქცინა, რა არის ვაქცინა ამ შექმნილ პირობებში პირველ რიგში. ზოგადად ცნობილია, რომ პანდემიები გრძელდება 2 წელი, ესეთი მოსაზრება არსებობს. აი, ჩვენ უკვე 2 წელზე გადავედით. თუ გვინდა, რომ პანდემია დასრულდეს, ამისთვის ვაქცინა როგორ როლს თამაშობს? რა წილი აქვს პანდემიის დასრულებაში მას? ძალიან დიდი წილი აქვს. ძალიან დიდი წილი აქვს პანდემიას დროს ვაქცინაციას. ამიტომ რომ აი სწორედ ერთ-ერთი მე ვთვლი, რომ ღვთის ჩეულიერია და ისედაც ჭკვით გამორჩეულიერია, თუ ავიღოთ სხვა პარამეტრებითაც, ისრაელი და 60%-ამდე მოსახლეობა 60%-ამდე აიცრა. დიახ. აქ უკვე, რა თქმა უნდა, გადადების სხვა გზებიც არსებობს, ვინც არა იცა ესე მცხომარეა, ცხადია, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვნად პანდემიის შეიძლება ითქვას, რომ საშიში პანდემიის, არა ეპიდემიის, პანდემიის მსოფლიოში და ეპიდემიის იმ ქვეყანაში, თუ რაღაცნაირად დაიცა ქვეყანას გარე შემოსვლელებისაგან, შეიძლება ითქვას, რომ 60%-ის აცის შემთხვევაში ეპიდემიის საშიშობა აღარ იქნება. აღარ იქნება იმ ლოკდაუნების არაფრის საშიშობა. ამიტომ ესეც სრულად გეთანხმებით, რომ აი ამ მაინდამაინც ესე ძალიან თან პირველივე ჩვენს კოლეგას, ახალგაზრდა ადამიანს ასეთი ამბავი დაემართა თან დასაწყისშივე თითქმის. თუმცა სტატისტიკის მიხედვით ეს გარკვეულ რამოდენიმე ათასში ერთხელ ხდება ხოლმე ასეთი რამ. და მე ღმათ არ ვიცი, ეს მე კი არა საერთოდ არ არის ძალიანაც ეს მოცემული რატო და როგორ მოხდა, მაგრამ დარწმუნებული ვარ, იქ რაღაც მზადყოფნის ამბავი იქნებოდა, რომ არასრული მზადყოფნა იყო, თორემ წესით ესეთი რამის მე მოსახლეობასაც ეუბნები, რომ ესეთი რამი რომ მოხდეს, ესეთი თქვათ ასეთი სახის შოკი, ეს არ იწვევს მაინდამაინც სიკვდილს. ეს ძალიან ხშირად ხდება ხოლმე სხვა აცრების დროსაც ხდება. საერთოდ გარეშე ცილის შეყვანის დროს არის ამისი ხიფათი, სხვა მედიკამენტების დროსაც ხდება, მაგრამ ეს ამისთვის ზად არის ხოლმე სამედიცინო საზოგადოებას, სამედიცინო კლინიკების ზად არიან და გამოყვანა ხდება. აქ მოხდა რაღაც დაგვიანება და რაღაცაი ფატალური გარემოება თუ ფატალური დამთხევა. სამწუხაროდ და ძალიან ბატონ დავით, ხომ არ ფიქრობთ, თქვენი ვარაუდით, თქვენი რჩევით, რაიმე დამატებითი ღონისძიება ხوار არის საჭირო ვაქცინაციის უფრო პოპულარიზაციისთვის? თქვენც ალბათ ძალიან ბევრი მითი ხსმენიათ ვაქცინასთან დაკავშირებით, რომ ეს მითები გარკვეულწილად გაქარწყლდეს საზოგადოებაში. ეხლა იცით რა შეასახვე? მე ვარ ძალიან წინააღმდეგი, რომ მოხდეს ადამიანების იძულება, საერთოდ თავისუფლების ადამიანების თავისუფლების მომხრევა. არა, რა თქმა უნდა, კი ბატონო, მაგაში გეთანხმებით, უბრალოდ ცნობიერება რო ამაღლდეს. რა თქმა უნდაზე გიპასუხებთ ახლა, რა თქმა უნდაზე. არსებობს საერთო რაღაც ყველა ეტაპზე კაცობრიობა, ძალიან შეიძლება ითქვას, რომ ერთიანია მთელ მსოფლიოში, გლობალურია ფაქტიურად და აი კაცობრიობის მორალი თქვა შეიძლება იყოს კაცობრიობის თქვა თავისუფლების თქვა რაღაც ჩარჩოები არსებობდეს და ესეთი რამ ითქვა, რომ გამოიტანეს ამან, იცით ალბათ თქვენ, რომ სტრასბურგში ამოიტანეს, რომ ეს რომელიმე ქვეყანამ თქვა იძულებით გააკეთოს ეს აცრები, ეს არ ჩაითვლება ადამიანის უფლებების დაცვა დარღვევად. ანუ ეს ნიშნავს, რომ კაცობრიობა ამ ეტაპზე თulis, რომ ეს არ იქნება თუ რომელიმე ქვეყანა ამას გააკეთებს. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ქვეყანაში ეს რამე იძულების მიხედვით არ უნდა მოხდეს. მაგრამ სულად სწორედ და ესე იგი გამართლებულად მიმაჩნია, თუ იქნება წახალისება ამ ვაქცინაციის, იმ თქვა ორგანიზაციების კაფეები იქნება თუ რაღაცა იმათ წახალისებას, რომ იქ თქვა იყოს და ვაქცინებული ადამიანებისთვის თქვა უფრო მეტი შეღავათები იყოს
სიარულის ქვით გათარყვა, ეს ბაზაში სულად ადულად შეიძლება ცოტა კი არის აქ იურიდიული პრობლემები, იმიტომ რომ პერსონალურ მონაცემებს ეხება, თუმცა რაღაც შესაძლებელი არც რომა კონდეს ან რაღაცა და იყოს, ესე იგი არა აგრძავნი წავიდე თქვა, არამედ როგორც სხვა შეიძლება ხშირად ეს თვითონ ბიზნესის წარმომადგენლებით ითხოვენ, რომ რაღაცა აი წახალისების გზით წავიდეთ, რომ ადამიანები ვისაც აცრილები არა აცრილთა თქვა ეს იყოს ან რაღაცა ესეთი გასაგები. მაგრამ საინტერესო რა არის, იცით? ეს ანტივაქსერები, აი ასე წახალისებებსაც ემძია, რომ ასკვია რა, ესე იგი არც ის იძულება არ უნდა, რომელიც არც მე არ მინდა. ამ წახალისებებსაც ძალიან სერიოზულად, ესე იგი რა ასკვია, რომ ჩვენ ყველა ერთნაირად ის თუ არა მე თუ არ ვიცი რა ის დათუ უნდა შეუშოთ, აი ესეთი ბატონ დავით, თვითონ ვაქცინებთან დაკავშირებით, ანუ ჩვენ უკვე გვაქვს რასაც ვიყენეთ AstraZeneca და Pfizer-ი და შემოვიდა ასევე ჩინური ვაქცინა, რომელსაც ჯერ არ აქვს ავტორიზაცია გავლილი, თუ შეგიძლიათ რომ მოკლედ რომ დაგვიხასიათოთ სამივე, ან ჩინურთან დაკავშირებითაც მეტი ინფორმაცია რო გქონდეს. მე ვარ ექიმი. დიახ. აი სულ ერთად იგივეს ვიძახი, რომ ძალიან განსხვავებული საზოგადოებრივი ჯანდაცვის სამსახური და საექიმო სამსახური სულად განსხვავებულია. მე არ ვიცი არც იმ ჩინურის საკითხები. არ ვიცი არც უნდა ვიცოდე. აჰა. უნდა ვიცოდე. მე ვეყდნობი ჯანმოს ლიცენზირებულს და ენდობით. კი ბატონო. ვენდობი რამოდენიმე ქვეყნის FDA ამერიკის არის Food and Drugs Administration. კიდე რამოდენიმე ქვეყნის აი ამ სპეციალური ორგანიზაციების მათ მიერ დადებულ ესე იგი ამას რეკომენდაციას ყოლა წამაზე. ეს ხომ ჩვენ ახლა მაინდამაინც ამოვიჩემეთ რა ქვია ეს ვაქცინები. სხვა წამლებს არ ღებულობთ, რომელიც მოსულია და რომელიც სადღაც არის მიღებული და ვის უკითხია ან მისი მოლეკულური ვინ კითხულობს. ეხლა ეს არის სულთა ანტივაქცერული, აი ეხლა არ მომხდარა სხვა ჩვენს ეს პირველად, რომ მაინდამაინც კოვიდზე ყოფილიყო. ეს ანტივაქცერული ისტერია არის ყველანაირ აცრებზე. იგივე იყო ჩოლები ციტელას აცრაზე. რამოდენიმე წლის წინ ძალიან ძიმე მდგომარეობაში ჩავარდა საქართველოს. კი ბატონო. აცრების ხრივ, იმიტომ რომ ჩააგდეს ეს აცრები და ჩააგდეს სხვა ჩვენს ერთ-ერთი პირველები ზოგიერთ ექიმე იყო ამ იმაში აცრების, იმიტომ რომ ძალიან ბევრი უყურებს ექიმის ქცევას და ჩააგდეს და ისე გაგვიხდა საქმე, რომ აი სულ რაღაც 2-3 წლის წინ, იმიტომ რომ რამოდენიმე წლის წინ უფრო ადრე ეს აცრები ჩავარდა. აი ესე იგი, საქართველოს საშინელი მდგომარეობა იყო წითელას ხრივ. და წითელა ბევრად უფრო საშიშია გადადების თვალსაზრისით, თითქმის 100%-იანი გადამდებია. ბევრად უფრო დიდი გადამდებლობა აქვს ვიდრე თქვა იგივე COVID-19-ს. გასაგები. კი ბატონო, თქვენ ძალიან დიდი მადლობა ბატონ დავით. მე შემიძლია სულ რაღაც ნახევარწუთი მოგცეთ კიდევ ერთხელ, რომ მიმართოთ მაგალითად ადამიანებს, ადამიანები რომლებიც ახლა გვიყურებენ ჩვენ, რომელსაც მეტი ინფორმაცია სურთ მიიღოთ კორონას შესახებ, მიმართოთ, რომ მესამე ტალღა ჩვენს ხელშია, მესამე ტალღის თავიდან აცილება. ალბათ გარკვეულწილად ასეც არის. ესე იგი, ყველას მიმართავ სულიად მესმის, აი მართლა კარგად მესმის, მეც გაბეზრებული მაქვს თავი ამ ასეთი ინდაც რეგულაციებით, ამ პირბადის დარევით. ეხლა არ ვიცი მეტყობა თუ არა შეიძლება მაქვს კიდევ სახეზე, მაგრამ რამოდენიმე ადგილას დაყრილი ალერგიული აი ამ სწორედ ამ პირბადის დარევით. ვიცი მელია, ვიცი რომ რთულია, არ არის სასიამოვნო. სასიამოვნოა მეგობრებთან ყოფნა, რომელიც ყველაზე მაგათ მიყვარს, მაგრამ თითქოს ეს წელიწად დახვარი ამოვარდა ჩემი ცხოვრებიდან აი ამის გამო, ისევე როგორც თქვენი. მაგრამ სხვა გამოსავალი ახლა არ არის. აუცილებელია აი ამ ორ ძირითად საშუალებათა, რასაც ქვია რეგულაცია და რასაც ქვია პირბადის დარება, კიდე კაცობრიობა, კაცობრიობის გონმა შექმნა ეს მესამე საშუალება, ეს არის ვაქცინაცია. გამოიყენოთ ხალხო ეს სამი ძირითადი პირობა პანდემიის დამარცხებისთვის. სულ აგეუნებთ რაღაცა თვეები და ის იქნება საჭირო, თუ ამას ორგანიზებულად და კარგად გავაკეთებ და დამარცხდება პანდემია. რა თქმა უნდა, დაავადება არ გაქრება. ამას პერიოდში აი იჩენს თავსხმა, მაგრამ აი პანდემიური ხასიათი არ ექნება. დიდი მადლობა. ყველას გთხოვთ, არანაირი სხვა ის არ გამაჩნია თხოვნა, რომ
გამოვიდეთ ამ მდგომარეობიდან, ერთად გამოვიდეთ ამ მდგომარეობიდან. ძალიან დიდი მადლობა, ბატონ დავით. მადლობა ამ დანარჩენის საშუალებებით. ძალიან დიდი მადლობა, ჯანმრთელობას გესურვებთ თქვენს და ჩვენს მაყურებელსაც. ბოჭორიშვილის სახელობის კლინიკის გენერალური დირექტორი დავით გადელია საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ასეთი იყო მოვლენათა ქრონიკა, მე შაბათამდე გემშვიდობებით. ნახვამდის.